აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალი არის საქართველოს მთავარი სატრანსპორტო დერეფანი. ამ უმნიშვნელოვანეს გზას საქართველოს მთავრობა აშენებს დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით, ხოლო უშუალოდ აგარაზე მოსიაურის 12 კილომეტრიან მონაკვეთს მსოფლიო ბანკი აფინანსებს. ეს არის ქვეყნის ეკონომიკაში უდიდესი ინვესტიცია და რეგიონალური განვითარების საუკეთესო პერსპექტივა. კომპანია Blexi Group-მა უკვე არაერთხელ შეასრულა მსოფლიო ბანკის დაფინანსებული გზების რეკონსტრუქცია მოდერნიზაციის პროექტები. ჩვენი ახალი გამოწვევა, ახალი პროექტი S60 ჩქაროსნული მაგისტრალის აგარა-ზემოოსიაურის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი. ჩვენ ვამაყობთ, რომ ჩქაროსნული ავტობანის მშენებლობას ჩვენი ქართული კომპანია აგრძელებს. რა თქმა უნდა, ავტობანის აშენება პირველ რიგში ნიშნავს უმაღლესი სტანდარტის გზას ქვეყნისთვის, სწრაფ და კომფორტულ გადაადგილებას 100,000-ობით მგზავრისთვის, ასევე პროდუქციისა და ტვირთების უსაფრთხო და სწრაფ ტრანზიტს საერთაშორისო კომპანიებისთვის. მაგრამ რას ფიქრობენ ავტობანის შესახებ ის ადამიანები, ვინც გზის ნაპირზე პატარა სოფლებში ცხოვრობენ? მე საკ გავიზარდე რაღაც და წართული იყო ჩემთვის მაგალითად ის, რომ თუნდაც ტრასა ასე ახლოს მქონდა და მართლა მიხარია, რომ იქით გადადის, ამიტომაც პირველ რიგში. მოსახლეობას გაუადილდება ყველანაირი ცხოვრება, გადასვლისთვის, გადმოსვლისთვის. აგარა ზემო ოსიაურის მონაკვეთის ირგვლივ არის 3 სოფელი და ცხოვრობს 5000 კაცამდე. ასეთი დიდი პროექტების შესრულების დროს საქართველოს მთავრობა, ინფრასტრუქტურის სამინისტრო და გზების დეპარტამენტი ყოველთვის ითვალისწინებს ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებს, რაც პროექტის შესრულების დროს კიდევ უფრო ნათლად იკვეთება. მაგალითად, ადრე ავტომაგისტრალი გადიოდა სახლებთან ახლოს. ეს ნამდვილად არ იყო ხელსაყრელი მიმდებარე მაცხოვრებლებისათვის. ახალი ავტობანი ახალი მარშრუტით გაივლის. პროექტის მიხედვით დიდი 4-ზოლიანი გზა აშენდება დასახლებული პუნქტიდან 9.5 კილომეტრის მოშორებით. ძველი ავტომაგისტრალი კი სოფლის გზის როლს შეასრულებს. სოფელში ამბობენ, რომ ძველი მაგისტრალი იყო ხმაურიანი და სახიფათო. ვინაიდან არც მაცხოვრებლებისა და არც შინაური პირუტყვისთვის აქ არ არსებობდა ინფრასტრუქტურა გზის უსაფრთხო გადაკვეთისთვის. ასევე არ იყო დაცული მოსახლეობა გზაზე მოძრავი მანქანებისგან. ახალი ჩქაროსნული მაგისტრალი ადგილობრივებისთვის დასაქმების ადგილიც გახდა. კომპანია Blexi Group-მა მშენებლობაზე 265 ადგილობრივი მაცხოვრებელი დაასაქმა. ავტობანი მთელი საქართველოსთვის კეთდება და სახელმწიფო 60-ანა ახალ გზასთან მდებარე პატარა სოფლების ინტერესების გათვალისწინება. როგორ ვახცევთ ამას, როცა ავტომაგისტრალი სოფლებს ორ ნაწილად ყოფს? ხელოვნური ნაგებობების საშუალებით მოსახლეობას უადგილდება მოძრაობა და თავისუფლად გადაადგილდებიან თავიანთ ნაკვეთებზე, სავარგულებზე და უბრალოდ სტუმრად მეზობელ სოფლებში. აღნიშნული ნაგებობების არსებობა ასევე ხელს უწყობს ადგილობრივი ტურიზმის განვითარებას. ასე რომ აგარა-ზემოოსიაურის მონაკვეთზე განლაგებულ სოფლებს იზოლაცია არ ემუქრება. პირიქით, ავტობანი მათ ახალ პერსპექტივას და განვითარების საშუალებას აძლევს. აგარა-ზემოოსიაურის მონაკვეთზე პროექტით გათვალისწინებული იყო 12 მილხიდი, 3 ნახევარსარეკი და 3 გზაგამტარი. მაგრამ ადგილობრივი მოსახლეობის მოთხოვნილების გათვალისწინებით სახელმწიფოს მიერ პროექტში შევიდა ცვლილება და დაემატა კიდევ 1 გზაგამტარი და 1 მილხიდი. ჩვენც მუდმივად ვითვალისწინებთ მოსახლეობისა და მთავრობის მოთხოვნას და მზად ვართ ასეთი ნაგებობები პროექტს დავამატოთ მშენებლობის თითქმის ნებისმიერ ეტაპზე. ამ მილხიდების, ნახევარსარეკების, გზაგამტარების დაპროექტება ხდება ადგილზე, მუშა ნახაზებით, რომელშიც გათვალისწინებულია თითოეული დეტალი. ამ მონაკვეთზე ჩვენი სპეციალისტები ასევე აშენებენ პროექტით გათვალისწინებულ 6 ხიდს. 2 ხიდი აშენდება მოძრაობის მარეგულირებელ კვანძებზე. 1 რკინიგზაზე გადასასვლელი ხიდი, 1 მდინარე სურამულაზე გადასასვლელი და 2 გზაგამტარი ხიდი, სადაც ადგილობრივი მნიშვნელობის გზა გადაკვეთს მაგისტრალს. მე მგონი რომ კარგიცა, ძალიან კარგია. რა, პირადად მე მივესალმები ამას ავტობუსს, აი ძალიან მომწონს მართლა. პირველ რიგში ძალიან კომფორტული მგზავრობა ახალმე, კომფორტულად მგზავრობ ყოველთვის და ბათუმში არ ვარ ნამყოფი, მაგრამ ვფიქრობ რომ ავტობანით წავალ. კომპანია Blexi Group-ი აშენებს ჩქაროსნულ ავტომაგისტრალს კომფორტული მგზავრობისთვის და კომფორტული ცხოვრებისთვის.